კავკასიის რეგიონში საკვანძო ქვეყანა აზერბაიჯანია, როგორც კასპიის ზღვის ენერგოსიმდიდრეების თავსახური. ენერგორესურსები აზერბაიჯანს დამოუკიდებელი პოლიტიკური გადაწყვეტილებების მიღების საშუალებას აძლევს, რითაც ის რეგიონში რუსეთს მისი გეოპოლიტიკური მიზნების განხორციელებისაგან აკავებს. მაგრამ დასავლეთთან დამოუკიდებელი ურთიერთობების წარმოებაში აზერბაიჯანი ჯერ კიდევ რჩება ჩრდილოეთიდან რუსული, ხოლო სამხრეთიდან ირანული წნეხის ქვეშ, რომლის მთავარი შიში აზერბაიჯანული ირედენტიზმია. ყარაბაღის ომი კვლავ ცხელფაზაშია. კონფლიქტში აქტიურად ჩართულ რეგიონულ ძალებად კვლავ თურქეთი და რუსეთი გვევლინებიან. თუმცა სამხედრო დაპირისპირებაში დიპლომატიური მედიაციით დაინტერესებული კიდევ ერთი ქვეყანაა, რომელსაც სომხეთთან და აზერბაიჯანთან პირდაპირი და ერთად ყველაზე გრძელი საზღვარი გააჩნია. ეს ირანია. 1992 წლის თეირანის კომუნიკე ყარაბაღის კონფლიქტში სამშვიდობო პროცესის ერთ-ერთი პირველი საფუძველმდებარე დოკუმენტია. კომუნიკე შესაძლოა პრაქტიკაში სუსტი აღმოჩნდა, მაგრამ ამით ირანმა კონფლიქტში საკუთარი ოფიციალური დიპლომატიური პოზიცია ღიად დააფიქსირა. მიუხედავად ამისა, თეირანის სამხედრო-პოლიტიკური მოტივები რეალობაში განსხვავებულია. ყარაბაღის კონფლიქტს ის პრაგმატული, უსაფრთხოებაზე ორიენტირებული საგარეო პოლიტიკის პარადიგმაში სვამს, სადაც როგორც რუსულ-თურქული, ასევე დასავლური ინტერესები უნდა დაბალანსდეს. ყარაბაღის ომის მიმართ ირანული პერსპექტივა პრაქტიკულად სრულად აზერბაიჯანთან ურთიერთობის ჭრილში განიხილება და მისი ქმედებები აქედან გამომდინარეობს. 1888 წლის თურქმენჩაის ხელშეკრულებამ საბოლოოდ დაასრულა რუსეთისა და სპარსეთის იმპერიებს შორის საზღვრის ფორმირება. მდინარე არაქსმა აზერბაიჯანული სახანოები ორ ნაწილად გაყო. დინაის ჩრდილოეთ ნაწილი რომანოვების, ხოლო სამხრეთ ნაწილი ყაჯარების მმართველობის ქვეშ გადავიდა. შემდგომში აზერბაიჯანელები ამ მოვლენას მათი ხალხის ისტორიულ ტრაგედიად წარმოაჩენენ, სადაც მდინარე არაქსი აზერბაიჯანელთა გაყოფის ტრავმატულ სიმბოლოდ იქცა. მეოცე საუკუნის პირველ ნახევარში ირანი ორჯერ დადგა აზერბაიჯანული სეპარატიზმის საფრთხის წინაშე. პირველად, როდესაც 1918 წელს კავკასიაში აზერბაიჯანის დემოკრატიული რესპუბლიკა შეიქმნა, ხოლო მეორედ 1945-46 წლებში, როდესაც საბჭოთა კავშირის მიერ წახალისებულმა ირანელმა აზერბაიჯანელებმა აზერბაიჯანის სახალხო მთავრობის შექმნა გამოაცხადეს. ორივე შემთხვევაში აზერბაიჯანელი ნაციონალისტების მიზანს ორი აზერბაიჯანის, ჩრდილოეთისა და სამხრეთის გაერთიანება წარმოადგენდა. ამ მოვლენებმა თეირანს აჩვენა, რომ ამ რეგიონის მიმართ სპეციფიკური პოლიტიკა უნდა შეემუშავებინათ. პირველ რიგში მათ ირანული აზერბაიჯანი ორად, დასავლეთ და აღმოსავლეთ აზერბაიჯანის პროვინციებად დაყვეს და თანმიმდევრულად დაიწყეს აზერბაიჯანული იდენტობის გაქრობა და მათი ირანიზაციის პროცესი. 1993 წელს ირანულმა მეჯლისმა აღმოსავლეთ აზერბაიჯანს ტერიტორია კვლავ გამოყო და არდაბილის პროვინცია ჩამოაყალიბა. ირანის ისლამურმა რევოლუციამ აზერბაიჯანელებთან ურთიერთობა შეცვალა. რევოლუციამ დაასრულა ფეჰლევების არეული, სპარსული ნაციონალიზმი, რომელიც აზერბაიჯანელ ხალხს ბარბაროსებად მოიაზრებდა. ნაციონალიზმის რელიგიური მართველობით ჩანაცვლებამ ირანში ეთნიკური უხერხულობა გაანელა და სპარსელებსა და ირანელ აზერბაიჯანელებს შორის ურთიერთობა საერთო განვითარების დინებაში გადაიტანა. საბჭოთა კავშირის დაშლას თეირანისთვის ამოსუნთქვის საშუალება უნდა მიეცა, რადგან მისთვის კატეგორიულად მიუღებელი ათეისტური კომუნისტური მეზობელი ძალა გაქრა. თუმცა ქვეყნის ჩრდილოეთით მის ნაცვლად ახალი სახელმწიფოები წარმოიქმნენ, მათ შორის აზერბაიჯანის რესპუბლიკა, რომელმაც ირანისთვის აზერბაიჯანული სეპარატიზმი კვლავ დღის წესრიგში დააბრუნა. თეირანსა და ბაქოს შორის ურთიერთობები განსაკუთრებით აზერბაიჯანის ულტრანაციონალისტი აბულფაზ ელჩიბეის პრეზიდენტობისას დაიძაბა. იგი მკვეთრად სეკულარულ და ანტიირანულ ნარატივს აწარმოებდა და საჯარო გამოსვლებში აზერბაიჯანელთა გაერთიანების აუცილებლობას ხშირად უსვამდა ხაზს. ელჩიბეის ამგვარ მესიჯებს ირანელ აზერბაიჯანელთაგან დიდი გამოხმაურება არ მოჰყოლია, თუმცა ოფიციალურ ირანს ცხადად დაანახა ახლად შექმნილი სახელმწიფოს შესაძლო მოტივები ირანის მიმართ. ამ პერიოდიდან ყალიბდება ირანული პოლიტიკა აზერბაიჯანის მიმართ და ჩდება სომხეთის მიმართ ირანული სიმპათიები აზერბაიჯანის დასაბალანსებლად. მომდენო წლებში ჰეიდარ ალიევის არაერთი მცდელობა ირანთან ურთიერთობა დაელაგებინა, თვისებრივად წარუმატებელი დარჩა, რადგან ორ ქვეყანას შორის კავშირს სტრატეგიული მოკავშირეობის ან პარტნიორობის სახე არასდროს მიუღია. აზერბაიჯანზე სეპარატისტული ზემოქმედების საშუალება თავად ირანსაც აქვს.
ოფიციალურ ბაქო მიიჩნევს, რომ თეირანის გავლენის ქვეშ მყოფი ეთნიკურად თალიშები, რომლებიც აზერბაიჯანის უკიდურეს სამხრეთ-აღმოსავლეთში ცახლობენ, ხშირად არიან წახეზებული სეპარატისტული მოტივებით. საკუთარი პოზიციების დასადასტურებლად ბაქოს არგუმენტად მოჰყავს 2005 წელს ერევანში თალიშთა მიერ გამართული პირველი კონფერენცია, რომელიც ერევნის სახელმწიფო უნივერსიტეტის ირანმცოდნეობის ფაკულტეტზე გაიმართა. მიუხედავად იმისა, რომ ირანი და აზერბაიჯანი ძირითადი შიიტური ქვეყნები არიან, თანაზიარი რელიგიური მოცემულობა, მათ შორის არათუ თანამშრომლობის და დაახლოების, არამედ ურთიერთდისტანცირების და ეჭვების ერთ-ერთი ძირითადი მიზეზია. ამას ქვეყნების რადიკალურად განსხვავებული პოლიტიკური სისტემები, ერთის მხრივ სეკულარული დემოკრატია, ხოლო მეორეს მხრივ ფუნდამენტალისტური თეოკრატია განაპირობებენ. 1979 წლის ირანის ისლამური რევოლუციის შემდეგ ირანის საგარეო პოლიტიკის წამყვანი პარადიგმა რეგიონის ისლამურ ქვეყნებში რევოლუციის ექსპორტი წარმოადგენდა. ირანის ხედვით მას როგორც მუსლიმური, ასევე არამუსლიმური ქვეყნები გავლენიანი გლობალური მოთამაშეების ზეგავლენისგან უნდა გაეთავისუფლებინა. რევოლუციის ექსპორტის მეთოდი შეეხო აზერბაიჯანსაც. ირანს აზერბაიჯანის რესპუბლიკის შექმნიდანვე ჰქონდა მის ტერიტორიაზე რელიგიური ჯგუფების დახმარებისკენ მიდრეკილება. ირანის სამოქმედო გეგმა მარტივი იყო. ის ცდილობდა აზერბაიჯანში, რაც შეიძლება მეტ მეჩეთში, მისი გავლენის ქვეშ მყოფი მოლები ყოფილიყვნენ, რომელთა ისლამური სწავლება თანდათანობით რესპუბლიკის სეკულარულ საფუძვლებს შეარყევდა. 90-იანი წლების დასაწყისში ირანული დაფინანსებით პოპულარობას იძენდა აზერბაიჯანის ისლამური პარტია, რომელსაც აზერბაიჯანის ისლამური რესპუბლიკად გადაქცევა სურდა, ხოლო პანთურქიზმის იდეას უკუაგდებდა. პარტია განსაკუთრებულ მხარდაჭერას სოციალურ დაბალ ფენებსა და ყარაბაღიდან დევნილი პირებისგან იღებდა, რადგან ორგანიზაცია მათ უფასო ჰაჯს და ირანში სხვა წმინდა ადგილების მონახულების უფასო საშუალებას სთავაზობდა. ირანის მცდელობების მიუხედავად, აზერბაიჯანელი ნაციონალისტებისთვის ისლამი იგივე სახელმწიფოებრივ საფრთხეს წარმოადგენდა, როგორც მანამდე მათთვის საბჭოთა კავშირისგან კომუნიზმი იყო. რესპუბლიკის ნაციონალისტური ხელისუფლებები მკაცრად და ეფექტურად ახშობდნენ ქვეყანაში ისლამური ორგანიზაციისა თუ მოძრაობების არსებობას. ამგვარ სახელმწიფო პოლიტიკას შეეწირა თავად აზერბაიჯანის ისლამური პარტიაც, რომელიც 1995 წელს აიკრძალა. პარტიას ირანული დაფინანსებით ქვეყნის შიდა პოლიტიკაში ირანული ინტერესების გატარება დაბრალდა. მათი ლიდერები დააკავეს, ხოლო ქვეყანაში ისლამური ორგანიზაციების არსებობა კანონით დაუშვებელი გახდა. შედეგად, ირანის ისლამური მოტივები აზერბაიჯანის მიმართ წარუმატებლად დასრულდა, რადგან საბჭოთა კულტურის მემკვიდრე აზერბაიჯანის მყარად სეკულარული საზოგადოების ისლამიზაცია რთული ამოცანა აღმოჩნდა. რელიგიური კუთხით მხოლოდ ირანი არ არის აზერბაიჯანისთვის საფრთხე, არამედ პირიქითაც. ირანის თეოკრატიული რეჟიმი ცდილობს ირანულ საზოგადოებას აჩვენოს რელიგიური მართველობითი სისტემის უალტერნატივობა. მაგრამ მეზობელი შიიტური სეკულარული სახელმწიფო, რომელიც შემდგარი სუბიექტია, ირანში ყოველი შიდა პოლიტიკური რყევისას რეჟიმისთვის საფრთხის შემცველია, რადგან ირანული საზოგადოებისთვის ცხადად ჩდება აზერბაიჯანის სახით არსებულის ალტერნატიული მოდელი. კიდევ ერთი გარემოება, რომელიც ირანის აზერბაიჯანის მიმართ დამოკიდებულებას განსაზღვრავს, ეს ოფიციალური ბაქოს ისრაელთან მჭიდრო თანამშრომლობაა. ისრაელისგან თავდაცვა ირანისთვის სასიცოცხლო მნიშვნელობას ატარებს. შესაბამისად, მოსაზღვრე აზერბაიჯანთან ისრაელის აქტიური ინტერაქცია ირანის სახელმწიფო უსაფრთხოებას დისკომფორტს უქმნის. აზერბაიჯანისთვის ისრაელთან თანამშრომლობა სტრატეგიული ხასიათისაა. ყარაბაღის კონფლიქტის ადრეულ ეტაპზე ბაქომ საკუთარი სუსტი პოზიცია ისრაელისგან შეძენილი თანამედროვე სამხედრო ტექნოლოგიებით არათუ დააბალანსა, არამედ სომხეთთან შედარებით თვალშისაცემი უპირატესობა მოიპოვა. ისრაელთან სადაზვერო კუთხით თანამშრომლობით აზერბაიჯანი, როგორც ირანიდან მომდინარე ისლამურ საფრთხეებს აკავებს, არამედ თავისი წვლილი შეაქვს გლობალური ჯიჰადის წინააღმდეგ ბრძოლაშიც, რომელთა შორის ალ-ქაიდას საერთაშორისო ტერორისტული ქსელიცაა. საპასუხოდ, აზერბაიჯანი ისრაელისთვის ნომერ პირველი და სტაბილური ნავთობმიმწოდებელია. ისრაელთან ერთად ირანის დამატებით უკმაყოფილებას იწვევს აზერბაიჯანის აქტიური თანამშრომლობა შეერთებულ შტატებსა და ევროკავშირთან. თეირანისთვის საკუთარ საზღვრებთან მის მიმართ მტრულად განწყობილი საერთაშორისო ძალების გავლენის ქვეშ მყოფი აქტორის ყოფნა მიუღებელია. კავკასიის რეგიონში ირანისთვის კვლავ ვალიდურობას ინარჩუნებს მის მიერ ინიცირებული ტრადიციული 3+3 ფორმატი, სადაც ორი ტროიკა, საქართველოს სომხეთ-აზერბაიჯანი და რუსეთ-თურქეთ-ირანი ერთმანეთში ითანამშრომლებენ და რეგიონში სხვა ძალის არსებობას არ დაუშვებენ. ირანსა და აზერბაიჯანს შორის ურთიერთობებში რიგი მიზეზების გამო არსებული ეჭვები არ ნიშნავს იმას, რომ ირანი ყარაბაღის კონფლიქტში სომხეთის უპირობო მხარდამჭერია. 1993 წელს სწორედ ირანისა და თურქეთის აქტიური ჩართულობით გაეროს უშიშროების საბჭომ შეაჩერა სომხების მიერ დასავლეთით ნახიჩევანის ოკუპაცია, ხოლო აღმოსავლეთით აზერბაიჯანის ციხემებში მათი სამხედრო წინსვლა.
სომხების ამგვარი წარმატება თავად ირანისთვის იქნებოდა დესტაბილიზაციის წყარო, რადგან აზერბაიჯანიდან ტოლვილთა დიდი ნაკადი ირანში გადავიდოდა, ხოლო აზერბაიჯანის ტერიტორიის სომხების მიერ ამ მასშტაბით ოკუპაცია ან თავად აზერბაიჯანის სახელმწიფოს გაქრობა ირანელი აზერბაიჯანელების პროტესტს გამოიწვევდა და ირანის ხელისუფლებას იძულებულს გახდიდა კონფლიქტში სომხეთის წინააღმდეგ სხვადასხვა ფორმებით ჩართულიყო. წინააღმდეგ შემთხვევაში თეოკრატიულ რეჟიმს ქვეყნის აზერბაიჯანულ ნაწილში ლეგიტიმაციის მნიშვნელოვანი პრობლემა შეექმნებოდა. ყარაბაღის კონფლიქტის მიმართ ირანის პრაგმატული საკუთარ უსაფრთხოებაზე დამყარებული მიდგომის მიხედვით, თეირანისთვის მომგებიანია კონფლიქტის გაყინული სტატუს-კვო, სადაც აზერბაიჯანი საკუთარი ტერიტორიული ოკუპაციითაა შეწუხებული და მისი ყურადღება ამ საკითხზეა მიმართული, ხოლო სომხეთი თავისი ორი მეზობლის მხრიდან ტოტალური იზოლაციის გამო ირანზე დამოკიდებულებას და მასთან იძულებით პარტნიორობას ინარჩუნებს.